ვარსკვლავი შემოგვიერთდა ესტრადის გიორგი წიკლაური და გაგვანები რომ დღეს თავისი მუსიკით სიმღერით, თუმცა სანამ მაქამდე მივალთნო ვისაუბროთ გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოცავთ ყველაფერს, ილამშვიდობით. რა თქმა უნდა, გილოცავთ ყველაფერს, რომ გადავავლეთ თვალი თქვენ შემოქმედებას. პანდემიის დროსაც შეიძლება ითქვას, რომ არ გაჩერებულ ხართ, მუდმივად გაქვთ ახალი სიმღერები, კლიპის პრემიერები. ახლა ამ ეტაპზე რას აკეთებთ? Pandemia ძალიან ცუდი იყო რა თქმა უნდა, მაგრამ სამუშაოთი იყო გადასარევი, იმიტომ რომ ვიყავით სახლში ჩაკეტილები და მუშაობდი, ცხოვრობდი, გაგვეკეთებინა და ნუ პანდემიის დროს შეიქმნა ჩემი ერთ-ერთი სიმღერა თავისი კლიპით და მას მერე რაღაცნაირად ნუ ველოდებოდით მერე დაალაგებას, რომ ეს კლიპი გამოგვეტანა და ნუ საბოლოო ჯამში გამოვიტანეთ. ეხა ამ ეტაპზე რასაც ვაკეთებ, რა ვიცი, არ მინდა რომ გავჩერდე და არ ჩერდებით რა თქმა უნდა. ხო და ვცდილობ რაღაცნაირად ჩემი საავტორო სიმღერები ბევრი დავაგროვო, დამიგროვდეს და ნუ მე ალბათ ჩემი ალბომიც მექნება. რა მე ჯერ არ არის, ხო პირველი იქნება ეს? ჯერ ხო პირველი გამოვა და აი ამ ეტაპზე როგორია ალბომზე მუშაობა, რამდენი სიმღერა უკვე და სულ რამდენს გეგმავთ? დაახლოებით ერთი 10 სიმღერამდე უკვე დაგროვდა, მაგრამ ნუ შეიძლება ის ხა რაც არის 10 სიმღერა არ შევიდეს და რაღაცა სხვები შევიდეს, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში ალბათ 10-12 მაინც იქნება. მე მაქვს ასეთი კითხვა. ზოგჯერ მესმის ხოლმე წუწუნი, ან საზოგადოების რაღაცა ნაწილს, მათ შორის მეც ვარ, აქვს ხოლმე რაღაცა ისეთი, რომ ქართულ სიმღერებში ძალიან ხშირად არის ძალიან ბევრია სევდა. სევდა, დარდი, რატომ წახვედი, წვიმს, ქარმა დაუბერა. თქვენ სიმღერებს როგორი ხასიათი იქნება აი ამ ალბომში შემავალ სიმღერებს? ის ხშირად მეკითხებიან ხოლმე მაგას, იმიტომ ხო მე ვინც მიცნობ საერთოდ არ ვარ სევდიანი ტიპი. აა ძალიან ისეთი მხიარული ვარ ხოლმე, გიჟივიც უკაი ხასიათზე ვარ და აა მაგრამ სიმღერების უფრო მეტი ნაწილი მაინც სევდიანი მაქვს რა და ეხა უკვე გადავდივარ ნემელა, აღარ მინდა ამბები სევდა და გადავდივარ უფრო მხიარულ რეპერტუარს. ძინოდეთ ხომ არ გადაგზანდებით? სიამოვნებით რა. პრაქტიკაში განახორციელოთ ეს ყველაფერი. კი, აი მხიარულ ნოტაზე მინდა რომ ეს წავდგეთ თქვენ წინაშე. ხო, გისმენთ, გისმენთ. გიორგი წიკლაური მხიარული სიმღერით. ნახავს ისევ ნახავ ნატრა ჩვენი სიზმარი ვიცხადება ავდგეთ ფეხზე ვადრე გრძელო სწორედ ახლა ახლა ვინც იპადება სულში ჟრუანდელი გვივლის ჩვენი ქვევრის სამშვი დამოწედგება ამანიცად ისეთ ფილის ახლა რომ ამღერდება უნდა დამიკვერდე ფილა იფრინო და იბუღნო ტრედება გაუმარჯოს ახალიც დის პირველ დილას თავზე რომ გვატენდება სისხლში სიყვარული გვიდუს ახლა ვმართებს ერთმანეთის ფერება ავღეთ ფეხზე ვუგალობო სწორედ იმ გულს ახლა რომ აფეთდება სულში ჟრუანდელი გვივლის ჩვენი ქვევრის სამშვი დამოწედგება ნივცეთ ისეთ ფილის ახლა რომ ამღერდება უნდა დამიკვერდე ფილად იფრინო და იგუღნო ტრედება გაუმარჯოს ახალი წლის პირველ დილას თავზე რომ გვატენდება ულიმღერის სულიმღერის Sam
Tendepa, tam zerom kwa tendepa.